გიორგი გელდია ჩვენთან ერთად დღეს ეს რუბრიკა მე როგორც ხვდები უჩვეულო ცევდიანი იქნება იმიტომ რომ საუბრობთ იქნება ადამიანზე რომელსაც თქვა რომ სიცოცხლე სევდა ადამიანად ყოფნისევდა და სიკვდილიცევდა ადამიანად ყოფნისევდა არის სიცოცხლე თუ დაგინომრავთ ოდესმე სპორტსმენების დანომრვა ძალიან ადვილია ხოლმე სეზონში მიღწეული შედეგების მიხედვით მაგრამ დარდები თუ დაგინომრავთ ოდესმე რეიტინგები თუ მიმინიჭებია არა საკუთარი დათი არა აი ეს ადამიანი რომელზეც შენ საუბრობდი გოდერჯი ჩოხელი დიდწილად ამით იყო დაკავებული ოღონ სხვების დარდებს ნომრავდა და აგროვებდა და სანამ მაზე ჩემს აზრს მოგახსენებთ პატარა სიუჟეტი შეგვიძლია ნახოთ ნახოთ მთას თავისი მკაცრი წესები აქვს. იქ სადაც სალოცავია მშობიარობა არ შეიძლება. 1954 წლის შემოდგომაზე მთიელი ფეხმძიმე ქალი ჩოხიდან ბურსაჭილისკენ მიმავალ ბილიკს ადგას. შუაგზაზე ცუდად ხდება და რამდენიმე საათში ხოსრო კლდის ქვეშ მარტოკა მშობიარობს. თან არაფერი აქვს, მხოლოდ ორი ბოლო კაბაცია. ერთში ჩვილს ახვევს და ისევ გზას ადგება. ასე დაიბადა გოდერძი ჩოხელი, მთებისა და კლდეების შვილი. გამარჯობა ხალხო! აბა ახალი დარდები თუ გაქვს? თითქოს ჩოხიდან არც არასდროს წამოსულა. თუ ფიზიკურად იქ არ იყო, სიზმრებში სტუმრობდა და ვერასდროს ეს სიზმრა თბილისური სიზმარი. პირველი ფილმი სულ პატარამ სწორედ იქ ნახა. მერე კი თავისი ჰუმანიストური ღმერთთან და ბუნებასთან მოლაპარაკე კინო ბარში ჩამოიტანა. პირველად რომ ნახე ფილმი, ჩემ სოფელში ჩამოიტანეს და მე ხალხი კი ვიცი რომ ეს ჯარისკაცის мама იყო, მაგრამ მაშინ ამ მეოთხე კლასში ისიც არ ვიცოდი რომ კინო იყო და მოიტანეს რაღაც დანადგარი მოიტანეს და დღეს მთელი რიტუალი იყო ესეთი კაცი რომელმაც იცოდა რომ კინო ესეთი და ესეთია და თქვა რომ კინოსო ძალიან დიდი ხმა აქვს და ამიტომ შეიძლება პირველად მიუჩვეულები რომ ხართ ყურები გაგეხრიტოთო და აი ესე გაიკეთეთ ყურებში თითებიო და მე რო განიშნებთ გამოციეთ ნელ-ნელაო და ტყობა კარგა ხანს ქონდა ყურებში თითები და იმასაც და გამოციეთ და მესმის გოდარდი ბიჭო აი დღესაც მესმის ყურებში და ესე აღმოჩნდა კინოს სამყაროში მე წერა დავიწყე კინოს გულისთვის რომ კინოსთვის რომ დაგვავალეს რომ უნდა დაგვეწერა რაღაცა სცენარი ამის გულისთვის დავიწყე და მე რაღაცნაირად ისე მოხდა რომ დღემდე შეყვარებული ვარ მე კინოსე და აი როდესაც კინოს ვიღებ მაშინ ვარ ცოცხალი რაღაც ფორიაქში ვარ რაღაც უკმაყოფილების გრძნობაც არის იქ რაღაც ვერ გავაკეთე კინოში და აი იმ დროს მიჩნდება სურვილი რომ მოთხრობა დავწერო და რაღაცა შევავსო აი მოიცა მოიცა ჯერ დარდის ნომერი ჩავიწეროთ ماشي ესე დარდი ნომერი 1671 დღეს ქართული კინო ქართულმა კინომ თავისი არსებობა შეწყვიტა და მეც ამგვარად რაღაცნაირად დავხჭი არა მხოლოდ კინოს გარეშე მე თანდათან ვიშრიტები როგორც მწერალი მე ვარ უფრო არა ოპტიმისტი არა პესიმისტი მე ვარ ტრაგიკული ადამიანი ამ შემთხვევაში იმიტომ რომ მიწევს ისეთი რაღაცის აღწერა რომელიც ბატონ პატრონიც მე არა ვარ ნომერი 1672 მე ვერაფერს ვერ შევცვლი ჩემი გმირების აქციებში ისინი ისეთები არიან ისეთი ზნეობა აქვთ ისინი მართლა ისე მოდიან ჩემ თავში და ჩემ არსებობაში არ შემიძლია მათი გალამაზება არ შემიძლია მე მათი რაღაცის შეცვლა იმიტომ რომ ისინი რაღაცნაირად აი თითქოს ჩემგან მოითხოვენ რომ ჩვენ ესეთები ვართ და ესეთები უნდა აღვწერო მე ის მადარდებ ხრობის წერა ჩემთვის მუშაობა ჩემთვის ეს არის რიტუალი და რა თქმა უნდა მარტოობაში ჩვენთვის ეს თან რაღაცნაირად აგონიაც კი არის რა იმ მომენტში აი მგონია რომ აი ახლა უნდა დავამთავრო ყველაფერი ამ წუთის ოფისში რაც კი არსებობს და მე ამის მერე მივდივარ სადღაც სხვაგან და ამას ვტოვებ ჩემს ის ნიშნად რომ მე ვიყავი ადამიანები ის თავიდანვე ორი სამყაროს გზაგასაყარზე ცხოვრობდა და ბოლომდე არც ერთს ეკუთვნოდა სწორედ იმ უცნაური ნახევრად მითოლოგიური სამყაროდან გადმოიყვანა და შეგვაყვარა. ვარდისფერი კაცი, წითელი მგელი, ცასწავალა, ჩიტის თვალა, სევდის შემგროვებელი ნაძვები და თევზები, ადამიანების სამანს იქით და აქეთ. თუ ღმერთად გადაცმული მწყემსი მაინც გაგვიქარვებს, ამასაც დავწერთ.
სევდა ნომერი 1676. გოდერძი ჩოხელი გარდაიცვალა 2007 წლის 16 ნოემბერს და მისი ოცნება ადამიანი გახდეს ისეთი, როგორიც ღმერთმა ჩაიფიქრა, ჯერაც აუსრულებელია. სახვეტელზე მივდიოდით მე და დედაჩემი. თვარემ ჩრდილის დაგრძელება იცის ადამიანებს. უცებ დავინახე, რომ ეს დედაჩემის ჩრდილი ჩაუყვა ერთ ფერდობს, მერე მეორე ფერდობს აუყვა აღმა. რაღაცა ძალიან გრძელი ჩრდილი მომეჩვენა დედაჩემისთან. მოვიხედე პირიქით, ერთი პატარა მთის ქალი იყო გამხდარი, რომელიც სამუშაოზე მიდიოდა და რაღაცა დიდი სევდა ვიგრძენი და მივხვდი, რომ სიცოცხლე სევდა არის ადამიანად ყოფნის ტკბილი სევდა, სიკვდილით სევდა არის ადამიანად არ ყოფნის სევდა. შესანიშნავი სიუჟეტი, შესანიშნავი ეპილოგით, რომელიც რეალურად პროლოგიც კი არის გოდერძი ჩოხელის პერსონის, როგორც მწერლის, როგორც რეჟისორის. საქმე ის გახლავთ, რომ ხშირ შემთხვევაში გოდერძის ჩოხელს უწოდებენ მეოცე საუკუნის ვაჟა-ფშაველას. მე მგონია, რომ ის უფრო მეოცე საუკუნის პერსონაჟია ვაჟა-ფშაველასი, რომელმაც ალბათ რაღაცნაირად იმემკვიდრება ის დიდი და მნიშვნელოვანი ტრადიცია, რომელსაც მინდიაქ თავაზობდა და წყლის ფიქრის გაგებაც კი შეძლო. ძალიან უცნაური ადამიანი იყო გოდერძის ჩოხელი, ძალიან მრავალმხრივი. მისი დაბადებაც კი ერთგვარი რიტუალი იყო სამთო აზრით და აი ამ დაბადების კვალად რეალურად მთელს მის ცხოვრებას თანსდევდა ეს უცნაურობა, მთის კაცის ყოფნა. რეალურად გოდერძის ჩოხელი დღეს სხვადასხვა არის ტოლერანტობის დღე და ალბათ იყო ყველაზე უფრო დიდი ტოლერანტი, იმიტომ რომ არ არის აიმაზე უფრო რთული ამბავი, ვიდრე დაიჭირო, ამოიცნო და დანომრო სხვისი დარდი. სხვისი დარდის გაგება არის ალბათ ტოლერანტობის უმაღლესი ნიშანი. რეალურად თუკი ჩვენ გვინდა რომ ადამიანები რაღაცნაირად დავყოთ მთის და ბარის ადამიანებად, გოდერძის ჩოხელი იყო მთის ადამიანი. ადამიანი, რომელიც მთის ფიქრის ცხოვრობდა, ამბობდა კიდეც, რომ მთებიო რაღაცნაირი ყდაც კი არის, რომელში მოქცეული ადამიანები ცოტა სხვანაირად იკითხებიან და სიზმარს კიდე თბილისზე ნაკლებად ხედავ. თითქოს აი დროებით ჩამოსული მგზავრი იყო ბარში, რომელსაც მთის ამბები უნდა მოეყოლა. ესა იყო ადამიანი, რომელმაც კინოში გააცოცხლა საფლავები, ლიტერატურაში ადამიანთა სევდა. დათომ არა შემთხვევით აღნიშნა, რომ დღევანდელი ჩვენი ლაპარაკი უფრო დარდიანი ლაპარაკი იქნება იმ პრობლემის გამო, რომ ამ ადამიანს სხვანაირად არ შეეძლო. აი ეს ადამიანი მართლა იყო დარდების შემგროვებელი და ეს გურამ პეტრიაშვილის პერსონაჟი, რომელიც დადის და ადამიანების დარდებს ნომრავს, მართლა ასე დიფერენციაციას კი არაკეთებს აი ამ დარდებისას, რომ ეს არის ნომერი პირველი დარდი და ეს არის ნომერი მეჩვიდე. უბრალოდ ამბობს, რომ ყველა ადამიანს საკუთარი აქვს ეს დარდი და შესაბამისად ამ დარდში ცხოვრობს. მაგრამ საკითხი არის ცოტა უცნაურად. მიუხედავად აი ამ ხელა ტრაგიზმისა, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად გოდერძი ჩოხელი სევდას უტრიალებს, ადამიანს, რომელიც ამას აგროვებს, ქვია გამიხარდა. ეს არის ძალიან უცნაური გადაწყვეტილება, რომელიც ხსნის გოდერძი ჩოხელის საიდუმლოს და იმ ერთ ფრაზას, რომელიც ხშირად გამოგრჩება ხოლმე აი ამ ცნობილი და ესეთი საკულტო ფრთიანი ფრაზიდან, რომ ცხოვრება არის ადამიანად ყოფნის სევდა, მაგრამ ტკბილი სევდა არის. შესაბამისად ადამიანი და ადამიანად გაძლების რიტუალი არის გოდერძის ჩოხელის შემოქმედება. მთელი მისი ეს ცნობილი ტექსტები, რომელიც ჩვენ ვიცით, იგივე მგელზე იქნება, ეს ღვთლისოდვა, სულეთის კიდობანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელთა ფრაგმენტებიც მერე უკვე კინემატოგრაფშიც გადამისამართ და არის აი ამ გაძლებაზე, ოღონდ აი ამ გაძლების ბედნიერებად ქცევის ხელოვნებაზე. თვითონ ტრაგიკული ადამიანი იყო, მაგრამ სხვებისთვის მას შეეძლო რომ ბედნიერება მიენიჭებინა. მეც მაქვს ერთი დარდიანი
დამოკიდებულება პირადი გოდერძი ჩოხელის მიმართ, საქმე იმაშია, რომ სკოლაში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვემასპინძლა გოდერძი ჩოხელისთვის, მაშინ მოსწავლე ვიყავი და გადავწყვიტეთ, რომ მისი მოთხრობებიდან, რაღაც ეპიზოდებიდან დაგვედგა სპექტაკლი და დიდ ხანს ვემზადებოდით ზამთარში, სიცივეში, ყინვაში ამ სპექტაკლისთვის და სწორედ აი ეს ნოემბრის თვე იყო და მაშინ როცა ველოდით რომ უკვე უნდა მოსულიყო და წარგვედგინა მისთვის ეს სპექტაკლი, სწორედ მაშინ გარდაიცვალა, ამიტომაც ამ ადამიანთან ვერ შეხვედრის დარდი და სევდა, მე ბავშვთან ყველა ბოლო სკოლა ახსენე და სკოლაში ხშირად ჩვენ წერთ ხოლმე საკონკურსო თემებს უნდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ გამომცემლობა ინტელექტს აქვს ძალიან კარგი კონკურსი გამოცხადებული თანამედროვე მწერლის რომანზე. ადამიანებს შეუძლიათ განსაკუთრებით ახალგაზრდებს დაწერონ თავისუფალი მოსაზრება, ესე და არის სამი საპრიზო ადგილი, რაც ერთი მხრივ წაახალისებს ქართულ ლიტერატურას და მეორე მხრივ წაახალისებს ახალგაზრდობას და მე მინდა რომ გამოცემლობა ინტელექტის გვერდი მოძებნოს ჩვენმა მაყურებელმა, განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ვამბობ ახალგაზრდებმა, წაიკითხონ თანამედროვე ავტორის რომანები, მოთხრობებიც და შემდეგ უკვე დაწერონ ესეები და ამით რაღაცნაირად გააგრძელონ ქართული ლიტერატურის სიცოცხლე. კი ბატონო. უღრმესი მადლობა გიორგი, შენ იმისთვის, რომ გაგვახსენე ჩვენც და მაყურებელსაც ეს არაჩვეულებრივი ადამიანი, შენ ახსენე ტოლერანტობის დღე და ის, რომ გოდერძი ჩოხელი იყო განსაკუთრებით ტოლერანტი ადამიანი.